ეონა ცხინვალის ქუჩის მობინადრეები ამბობენ რომ ამ ახალ წელს ნაძვისხე პირდაპირი მნიშვნელობით სახში შეუვარდათ. მოსახლეობა ხედავდა როგორ იყეოდა უზარმაზარი ხე დარეკეს 112-ში, თუმცა მაშველების მოსვლამდე დაეცა ხე ორსართულიან სახლს, დააზიანა სახურავი, საბედნიეროდ არავინ არის დაშავებული. ადგილობრივები ამბობენ რომ ეს არ არის აქ პირველი შემთხვევა, იგივე მოხდა 6 თვის წინ ძლიერი ქარის დროს. ისინი ფიქრობენ რომ რეაბილიტაციის დროს დააზიანეს ხეები, ნაძვის ხეების ფესვები და ამიტომ ალბათობა მათი წაქცევის ბევრად უფრო გაზრდილია. ასევე ძლიერი ქარის გამო დაზიანდა სპორტის სასახლის სახურავი, თუმცა ქუთაისის საკრებულოს თავმჯდომარე გვითხრა რომ სახურავი უკვე გაამაგრეს. პირდაპირი გაგებით შემოვიდა ოჯახში ნაძვის. მეზობელმა დამიკაკუნა რომ ბავშვებიო მოარიდეო სახლსო რა და გავიხედე მართლაც ხე იყეოდა, მიწა ფილები იყრებოდა უკვე, დავრეკე მაშინვე 112-ში, მოხდა რეაგირება, ცოტა დაგვიანებით მოვიდნენ, იმიტომ რომ საგანგებო მდგომარეობა ქუთაისში შესაბამისად. ანუ ხე უკვე დაეცა სახლს, მერე მოვიდნენ. კი, მერე მოვიდნენ. ხმაური იყო რა თქმა უნდა და დაზიანებით აწი გამოჩნდა. ამოვარდა რა ვიცი, რა მოხდა. ირწეოდა, ირწეოდა. სამი დღეა ღარი ქარი ხო არის ახლა და შევხედე მე რა ქონდა რაღაცა ირწეოდა ეს ფილები ზევით ასე, მე რქვევით ასე. ამდენი მე დავრეკე მეზობელთან. ხო, იქეთ რო ექინა მუნიციპალიტეტს დავრეკოს და მოვიდნენ და ნახონ თქვა და მართლაც მე მოვიდნენ და ეს უკვე წაიქს. ჩაგვენგრა, შიგნით მანქანა იყო და დაზიანდა. იმიტომ რომ რეაბილიტაციის დროს როცა ქუჩები გაკეთდა და როგორც ჩანს ფესვები ჩაჭრეს, რომ ახალი ძაა გაეყვანათ, ხო? და დაზიანდა ნაძვები და ამის გამო იქცევა. გამარჯვების ოლქში რამოდენიმე ფინანს ახლა და სახურავი მიმდინარეობს. შესაბამისი აღწერა მიმდინარეობს სამუშაოების სალიკვიდაციო სამუშაოები და ასევე მაქსიმალურად მოქალაქეებს თუ რაიმე საჭიროება გაჩნდება აუცილებლად ყველანი ერთად ვახდეთ ამ სტიქიის შედეგებზე ორიენტაციას და შესაბამისად შესაბამისი სამსახურების მობილიზებას. რამდენიმე სახს დაეცა დღეს ხეები ქუთაისში ძლიერი ქარის გამო. მე ვთქვი პირველ ჩართვაში რომ დღეს ქუთაისის ქუჩებში სიარულით საშიშია, თუმცა ახლა გეტყვით იმასაც რომ არც სახში დარჩენა უსაფრთხო.